ჰარმონიული და მრავალფეროვანი ემოციით და საქმით სავსე ნარატივი გველოდება კომპოზიტორი, რომელიც სიყვარულით ქმნის ნოტების ერთობლიობას და დახვეწილ შედეგს მსმენელზე სწორედ ასეთივე განწყობით ავრცელებს. ნიჭის კონცენტრირების მრავალმხრივ მიმართულებაზე თავად ქეთი გაბისიანი ქალების ნარატივით, ქეთის სტუმრობა ძალიან დიდი ხანია მინდა ქალების ნარატივში და როგორც იქნა დადგა ეს დრო, უღრმესი მადლობა ქეთი მობრძანებისთვის, ქალების ნარატივში გაერთიანებისთვის და იმ არაჩვეულებრივი პროფესიისთვის, რომელიც აირჩიე. დიდი მადლობა. მომეცა საშუალება, რომ პირდაპირ ეთერში გადაგიხადო, მადლობა. უამრავი მომღერალი გიხდის მადლობას, უამრავი მსმენელი გიხდის მადლობას. ახლა უკვე ქალების ნარატივით, რა თქმა უნდა, გიხდით მადლობას. როგორ გზნობ თავს ჩვენთან? ოი, მე მშვენიერად. ჯერ შენთან გზნობ პირველ რიგში, კარგად კონკრეტულად შენთან და მე გარემო არაჩვენე. ეს არის პირველ რიგში ყველაზე მნიშვნელოვანი და საინტერესო. დავიწყოთ ახლა ჩვენ სიახლეებით, ჯერ და შემდეგ უკვე რო უნდა დაგვჩეს იმისთვის, რომ ის არაჩვეულებრივი პროფაილი შევადგინოთ, რაც ჩვენს დაუღალავს რომას საქმიან არეალს ეხება, რომელიც საამაყო ნამდვილად. 2023 წლის ზამთრის მსოფლიო ჩემპიონატს ძალიან დიდი დრო დაუთმეთ ჩვენ ქალების ნარატივში. ყველა დეტალი ვიცით ფაქტობრივად, აი გამოგვჩა ორგანიზატორული საკითხები უკვე იმ არაჩვეულებრივი გახსნის ცერემონიალის, რომელიც შენი დაგეგმილია, რომელიც შენი ორგანიზატორობით მოხდა. რა არის ის დეტალი, რომელიც განასხვავებს სხვა არაჩვეულებრივ გახსნის ღონისძიებებს, რომელთაც ასევე გვანებიურებ ხშირად, იმიტომ რომ ეს არის მსოფლიო ყურადღება, მსოფლიო ყურადღების კონცენტრირება საქართველოს. ძალიან მნიშვნელოვანი. უმნიშვნელოვანესი თემაა, თუმცა აქვე ჩავასწორებ, რასაკვირველია, ჩემი ორგანიზატორობით არ ხდება, იმიტომ მან ბევრი აქტივობებია ძალიან და ჩვენი არის გახსნა, რაც შეეხება კონცერტს, აი პირდაპირ კონცერტი. აი ეს არის თავური გახსნა. მე როგორც მუსიკალური ხელმძღვანელი ზოგადად და კონკრეტულად ახლა ამ ღონისძიების, რომელიც ძალიან מחარებს, დაგეთანხმები შე, რომ ეს ამ მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის, თვითონ უკვე ისე ეშხეს, რომ სოფლიო ჩემპიონატი ბაკურიანში უკვე რაღაცა ძალიან სიამაყის თუ არ ახსილი. რა შეეხება გახსნას, საკმაოდ ისეთია შტამბეჭდავი, სცენაზე იდგება ანსამბლი ბასიანი, მართვე გამოდის ჩოხებში ეს ამდენი ბავშვი, ეს 50 დროშით და მარშირებს, ხორუმის ტრეკი გააკეთა სპეციალურად ჩვენთვის ბექა გოჩიაშვილმა, ახალი მუსიკალური ტრეკი, შემდეგ უკვე ელენე კალანდაძეს ვიხილავთ სცენაზე ბენდთან ერთად, კლავ ბექა შემოგვიერთდება გოჩიაშვილი და შემდეგ უკვე დიჯეი და ამთავრებს გახსნის ცერემონია. 18 თებერვალს. 13 თებერვალს კომპოზიტორი ყოველას ველით გარეთ ბაკურიანში. და რა თქმა უნდა, სოფლიო კონცენტრირებაც რა თქმა უნდა ახთოვანებაში გადაიზრდება, როგორც ხდება ხოლმე ზოგადად. და ასაკვირველი ამას დიდი ჯგუფი აკეთებს, განსა მოგეხსენება, ეს არ არის თითოეულ ადამიანის და ჩვენი ჯგუფი აქაც ჩართულია. ჩვენ ამ დეტალებით ვინტერესდებით, რომელიც კონცერტია. ბაკურაძის, თიკარუხაძის და ასე შემდეგ. თიკარუხაძე სხვა მიმართულებითაც თანამშრომლობს შენთან, ქეთი, ახლა თიკა ჩვენი. ძალიან ხშირი სტუმარია ქალების ნარატივში, ასევე მოვიკითხავთ. კიდევ ერთი სიახლე მოსწავლე-ახალგაზრდობის ეროვნულ სასახლეში ხდება კიდევ. რა არის ის სიახლე, რომლითაც საფრთხოვანებულები იქნებიან როგორც ბავშვები, ისე მშობლები? რა ვიცი, მეც იმედი მაქვს, რომ ეს იქნება, ეს დამოკიდებულება. მე თვითონ ძალიან מחარებს და ამ თემაზე ვიწყებ თუ არა საუბარს, ეგრევე გაბწყინებული მაქვს მესა სახე. მე 17 წლიდან პედაგოგი ვარ, ანუ ეს ჩემთვის ძალიან ახლო ტერიტორია, დამეთანხმები შეიძლება იყო პროფესიონალი, თუნდაც კარგი მუსიკოსი, მაგრამ როგორც პედაგოგი აბსოლუტურად სხვა თემაა, სხვა თემა. სხვა კომუნიკაცია ბავშვებთან, სხვა ემოციის გადაცემა და რა თქმა უნდა, ცოდნასთან ერთად ის უნარები, რაც უნდა კონდეს პედაგოგს. კი, და ბავშვნა უხაროდა შენთან მოსვლა. ეს არის აი უმნიშვნელოვანესი. და მინდა ეს სასიხარულო ამბავი გითხრა და პირველად ვაჟღერებ თქვენთან, თუმცა ახლა იწყება კასკადი გაბისიანი. კასკადი ახლა იწყება ზუსტად პიარი ამ თემის მოსწავლე-ახალგაზრდობის ეროვნულ სასახლეში იხსნება ქეთი გაბისიანის საბავშვო მუსიკალური თეატრი. რაც გულისხმობს, რამდენი ბავშვის მიღება შეიძლება? როგორ იქნება განაწილებული დრო? იმიტომ რომ ძალიან დაკავებული გაქვს ზოგადად, საქმიანი რეჟიმით ხარ, ძალიან წარმოდგენილი სხვადასხვა მიმართულებით, როგორც უკვე აღნიშნე, ძალიან ბევრი მიმართულებით, სწორედ მნიშვნელოვანი პროექტები, ეს სატელევიზიო პროექტი იქნება, რომელიც ყველას უყვარს ასევე. შენი პირადი მუსიკალური კარიერა, კომპოზიტორი ხარ, ძალიან ბევრი ცნობილი მუსიკის ავტორი, ძალიან ბევრ მომღერალთან მუშაობ, ძალიან ბევრ პროექტში მათ შორის და ეს ყველაფერი აგროვებს იმ აქტიურ სამუშაო რეჟიმს, რომელსაც ჭირდება ასევე განწყვეტა. თუმცა მე მინდა ვიკითხვა, ქეთი, არის თუ არა მუსიკაზე მუშაობა, რა თქმა უნდა, საქმესთან ერთად განწყვეტა შენთვის? არის. და როდის არის ის ზღვარი დაღლასა და განწყვეტას შორის ასეთ აქტიურ გრაფიკში? იცით, რომ ეს ისე ცირკულირებს განსა ეს თემა, რომ აი დაღლა, ბედნიერება, მე ისევ შემოდის ეს სიხარულის ფლუიდები. აი, სხვათა შორის, მე მგონია, რომ ეს
კონკრეტულად ხელოვნების ხელოვნებაში მყოფ ადამიანებს ემართება. აი გონია რომ აი ვერ წამოდგები, მაგრამ აი ის მელოდია არ გასვენებს, ის მომღერალი არ გასვენებს და საბამისად აი ესე ცირკულირებს. აი დავდექი, დავიღალი, ავდექი, დავიღალი. პრინციპში დიდა დაღლასაც ვერ მივცემ ჩემ თავს და ვერ ვაძლევ. და ინსპირაცია როდის იბადება? შეიძლება ნებისმიერ ადგილას, მაგალითად აი აქ სტუდიაში დაიბადოს მელოდია. რასაკვირველია? ნებისმიერ პრინციპში ინსპირაცია ჩემთვის ყოველთვის ბავშვობიდან იყვნენ ადამიანები. აი უშუალოდ ადამიანები, აი ადამიანის გაცნობა და შეცნობა ჩემთვის იყო სახში მისვლა და რაღაცა სამყაროს გახსნა რა. ადამიანები და დღემდე ესაა. დღემდე აგრძელებ ადამიანთან კომუნიკაციას, ადამიანებს აღაფრთოვანებ ჩვენთან კომუნიკაციით, ესეც უნდა აღინიშნოს. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ეს აურული მიმართულება, რომელიც იბადება შენთან კომუნიკაციის დროს. ქეთი, დაუბრუნდეთ მოსწავლე-ახალგაზრდობის ეროვნულ სასახლეს. როდის გაიხსნება ეს არაჩვეულებრივი სკოლა? როგორ დავაანონსოთ ახლა, რადგან ექსკლუზივი გვაქვს, უნდა სრული ინფორმაციაც მივაწოდოთ მაყურებელს. დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრს გაუხარდა ეს სიახლე. აი ზუსტად ახლა ჩავამთავრებთ ამ ჩემპიონატის გახსნას 18 თებერვალს, როგორც მოგახსენ და შემდეგ უკვე იწყებს საორგანიზაციო საკითხები. საორგანიზაციო ჯგუფი ამაზე მუშაობას, ეს იქნება როგორც სოცქსელში, ასევე ტელევიზიებით გაჟღერდება, გამოცხადდება კასტინგი. მიხედვით იმისა, რომ წლის ბოლოა უკვე პრინციპში უკვე სკოლა ივნისში მთავრდება, მაინც ფიქრობთ, რომ გავხსნათ, რაღაცა შემოდინება იქნება და უკვე დავიწყო ბავშვებთან მუშაობა, რომ უკვე ახალი წლისკენ უკვე ის პატარა მუსიკალური სპექტაკლი უკვე ვაჩვენო. უკვე ღონისძიებაზე ფიქრობ, უკვე დაგეგმილია რეჟისურა, ტრიალებს სცენარი, ტრიალებს. იმიტომ რომ განსა დამეთანხმები, რომ აი არტისტი ამ სიტყვის პირდაპირი გაგები და სრული გაგებით, ეს არის ადამიანი, რომელიც უნდა ბევრ კომპონენტს უნდა შეიცავდეს, ბევრი უნარი ქონდეს. ეს არ არის მარტო ხმა ან მარტო ცეკვა. ეს არის რაღაცის ერთობლიობა. ამიტომ გადავწყვიტე, მე სულ ვოკალური სტუდია მქონდა და გადავწყვიტე, რომ აი თეატრალურით შემოვიყვანო, იმიტომ რომ გამოვიდეს ბავშვი. იცოდეს არტისტის მე როგორ არის დგომა, მიკროფონთან მუშაობა, ის თუ ცეკვის ელემენტები. ერთობლიობა, ეს არ არის მარტო დაბდების კუთხით. მარტო იქნება ჩართული თუ გეყოლება კიდევ? არა, იქნება პროფესიონალები, რა თქმა უნდა, რეჟისორი მუშაობა. ჯერ შევიკავეთ თავს. და ჯერ შერჩევის პროცესიც არის ალბათ, ხო? ასაკობრივი ზღვარი როგორი იქნება ბავშვების შერჩევის? იქით რა მე ვფიქრობ, რომ 5 წლიდან ავიყვან და უკვე პრინციპში შეზღუდული არ ვარ. შეზღუდული არ იქნება, თუმცა საბავშვო ასაკში უნდა იყოს. და თვითონ სასახლეც ხო მოიცავს ამას, აი რამდენი აქტიობებია, ხო? აი სიტყვაზე ვიცახი, მაგალითად გამოვაცხადეთ რაღაცა სპექტაკლის დგამთ და თქვა გვინდა კოსტიუმების შეკერვა. შევალთ რაღაცა უამრავი წრეა, უამრავი აბსოლუტურად. გამოაცხადებ კონკურსს, ისინი დიზაინს გააკეთებენ, შეკერავენ კოსტიუმებს. ხო ხდება? როგორი ჩარტება საქმიანად? რასაკვირველია? და ბავშვებს შორის კომუნიკაცია საქმიანი შედგება და გოლების მერე რაც ჯაჭვს ქმნის. კი, შემდეგ უკვე პროფესიულ არჩევანსაც განაპირობებს და შეიძლება სამუშაო ჯგუფით შექმნათ იქ. ინიციატივით ძალიან მნიშვნელოვანია ეს. აი ინფორმაცია მაქვს, რომ საბავშვო სიმღერების კრებულის გამოცემაც იგეგმება, მართალია? კი ბატონო, უკვე გაიღიმებათ, ეხა ჩემ მეგობრებს, იმიტომ ძალიან დიდი ხანია ეს თემა არის. იმიტომ ძალიან ბევრი საბავშვო სიმღერა მაგ და დამეთანხმები გვანცა, რომ ეს არის უფაქიზესი თემა. რომ ბავშვი რა სიმღერას სწავლობს, რა თემატიკას, რომ სწორად მივაწოდოთ მას, რომ ბავშვმა იმღეროს უბრალოდ მეტი არაფერი, საბავშვო სიმღერები. ძალიან მნიშვნელოვანია ეს. უმნიშვნელოვანესი თემაა და რა ვიცი, რამდენი პროექტი გაქვს? ძალიან მნიშვნელოვანი როგორ არის ნოტი, აი ბეჭვდისთვის არის ნოტი, მზად არის ბეჭვდისთვის, ტექსტიც ყველაფერი მზად არის, უბრალოდ ტექსტი. ტექსტები ნიმუშავა? ტექსტები ბევრ პოეტთან მაქვს ნამუშევარი და ამიტომ თავადაც წერ არაჩვეულებრივ ტექსტებს, როგორც ვიცი. ვერ ვიტყოდი. მე ვიცი რამდენიმე სიმღერის ტექსტი. ანუ იქ არის რაღაცა პატარა შესვლა, მაგრამ მე მაქვს ინფორმაცია, ყველანაირი ინფორმაციას ფლობ კეთი გაბისიანზე, ნუ საქმიანს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის და საამაყო ნამდვილად. თუმცა ეს საამაყო პროფესია, როდის დაიბადა კეთი გაბისიანის ფიქრში, გულში, ყოველდღიურობაში? როდის იწყება, როდის გაჩნდა ის პირველი ნოტი, როცა გადაწყდა, რომ სწორედ მუსიკისთვის უნდა მიგეცხნა შენი ნაყოფიერი ცხოვრება? კი ბატონო. ნუ პირველ რიგში აი ეს განაპირობა ოჯახმა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ დაბადებიდან რო გესმის ანგები, ნუ დედა მუსიკოსია, მე ჩემი და რამოდენიმე წლით არის ჩემზე უფროსი და იმას უკვე ეს გზა გაკვალული, უკვე შურა ჯანელიძესთან დადიოდა, მე მეჩევედი და აი ხო ხვდებით რომ მე უკვე იმ თავით ორ ხმაში მღეროდი, სამ ხმაში, ოთხ ხმაში, სახლში, ან იმდენად
ბუნებრივი პროცესი იყო ეს ჩემთვის, რომ წარმოუდგენელია. მე ვერც წარმომიდგენია ჩემი თავი სხვა პროფესიაში. აი ეს ესე უნდა ყოფილიყო, რაღაცა ესე მგონია. აი ბუნებრივად წავიდა ეს პროცესი. 6 წლის ასაკში დავწერე პირველი სიმღერა, რა თქმა უნდა, ეს მამაღალი განაცხადია, დავწერე ხა. მამაღალია თუ არა, ასე იყო. ხო ხვდებით, აი მუხრან მაჭავარიანის ლექსი, ანუ სერიოზული პოეზია ავიღე ეგრევე იმ თავით. კი ბატონო. და შემდეგ როგორ განვითარდა? შემდეგ ყველაზე მნიშვნელოვანი კიდე ეტაპი ჩემ ცხოვრებაში, მზიური. მზიურში ვიყავ სოლისტი და ბას გიტარაზე ვუკრავდი, რომელიც ძალიან საყვარელი და მნიშვნელოვანი ინსტრუმენტია ჩემთვის. Ну, შემდეგ უკვე პროფესიული გზა გაგრძელდა, მუსიკალური ტექნიკუმი კონსერვატორიაში, საკომპოზიციო ფაკულტეტი, მაგისტრატურა და ქეთი. აი, მე ახლა ვისმენდა, ну, ძალიან ბევრ მიმართულებაში მინახავს, ეს იქნება სამეგობრო წრეში, ეს იქნება პროფესიულად სცენაზე, ეს იქნება სხვადასხვა კიდევ ერთხელ უნდა აღნიშნო ტელეპროექტი იქნება თუ სხვადასხვა პროექტი ბავშვებისთვის თუნდაც. აღფრთოვანებული ვარ ყოველთვის აი ამ განწყობით, რომელიც გაქვს შენარჩუნებული, ჰარმონია აღნიშნა საწყისში, სწორედ დიალოგის საწყისში. აი ეს ჰარმონიული განწყობა ყოველთვის დაგაქვს თან. ეს იქნება სამუშაო პროცესშიც, ეს იქნება კომუნიკაციაში, ურთიერთობაში, პროდიუსინგში თუ ასე შემდეგ. ყველა პროექტი არის წარმატებული, თუმცა არის სირთულეები გზაზე. ჩვენ ხედავთ უკვე შედეგს. ჩვენ ხედავთ უკვე აღმაფრთოვანებელ ბის და ბრავოს, რომელიც თან დაყვება, დაყვება შენს პროფესიას. აი სირთულეები ამ გზაზე, რომელიც გამოიარე, იმიტომ რომ არ არსებობს საქმე, მით უმეტეს წარმატებული ადამიანისთვის, რომელიც არ არის წინაღობებით სავსე. განსაკუთრებით წარმატებული ადამიანისთვის ჩნდება ბევრი წინაღობა. რომელი პერიოდი გახსენდება ყველაზე წინაღობებით სავსე დავარქვათ, ასე სადაც мотиваცია მოგცე კიდე უფრო მეტად ამ წინაღობის გადალახვამ, რომ გაგეგრძელებინა გზა და როდის არ ჩაიქნია ხელი დავარქვათ ასე. აი ეს სამოტივაციო გზა წინაღობებთან ერთად. ზოგადად ხელოვანი ადამიანისთვის რაღაცა მარცხი აბსოლუტურად ჩაულებრივი მოვლენაა, ესე მგონია ყველა ადამიანისთვის და რაღაცა ადეკვატურად უნდა აღვიქვათ. უფრო მგონია, რომ ცოტა უფრო მეტად მტკივნეულია. რატომღაც ესე მგონია მე. თუმცა ვერ ვიტყვი, რომ დიდად დეპრესიული და აპათიას მიცემული ადამიანი ვარ. ასე არ შეიძლებაოდა მაშინ, რასაც შეიძლება არ იქნებოდა დეპრესია. მე მაგალითად ანუ სახლში ვაგრძელებ იმუშაობას და ანუ მუსიკაში ფრჩები. ა მუსიკიდან ვინაიდან არ გამოვდივარ, შესაბამისად არ ფიქრობ, რომ მე იმ წუთში დავმარცხდი. ანუ მუსიკიდან არ გამოვდივარ. შეიძლება კონკრეტულად იქ კარი ვერ შევაღე, ვერ შევედი და აუცი არასდროს არ შევალ სარკმლიდან, თუ კარიდან ვერ შევედი, არ შემოვა, არ შევედი. ხო, იქიდან აღარ შევხტები. ნუ არ შევედი კარიდან, ნუ არ შევედი, ნუ არა. მართალია. ხო და ამიტომ სახლში ხდება მერე ეს ჩემი დუღილი და დიდათ როგორც და ვინ არის ანდროს მშეველი ამ დუღილის დროს, ვინ არის გვერდში მდგომი? თითრა ჩემი შვილები იყვნენ მთელი ცხოვრება და ეხა ჩემი მეუღლე, რომელიც მუსიკოსი არაჩეულებრივი, არაჩეულებრივი მუსიკოსი, კი ბატონო, ჯერესი, რომელსაც ასევე მოვიკითხავთ, უმალჩნდება მრჩევის პროცესში. ყველაზე მნიშვნელოვანი მრჩეველი დავარქვათ ასე, შეიძლება იყოს პროფესიული კუთხითაც, მუსიკოსი ყავს მეუღლე, ძალიან მნიშვნელოვანია ესეც და ყოფით ცხოვრებაში. ვინ არის ის საყრდენი, რომელსაც ყოველთვის რჩევისთვის მიმართა? მამა. საკუთარი თავი? დედა. დედა. მშობლები. მშობლები ძალიან აქტიური, აქტიურად არიან ჩემ ცხოვრებაში ჩართულები იმ თავითვე. აი ხო არიან რაღაცა ასაკში, რომ ცოტა გვერდზე გავლენ. აი არა, ანუ ერთად მოვდივართ ესე და ძალიან მადლიერი ვარ მათი, იმიტომ რომ პრინციპში რაც გავაკეთე, რაც შევძელი, აი ეს ყველა იმ მნიშვნელოვანი ადამიანის ღვაწლია, ასე ვთქვათ. საოცნებო სცენა გაქვს ქეთი? საოცნებო მომღერალი, ვისთანაც მუშაობა გინდა და ყველაზე საამაყო პროექტები. მე ვიცი, რომ ყველა პროექტს თანაბრად პატივს ცემ, დარწმუნებული ვარ და ყველა შვილივით გიყვარს. თუმცა, აი გამორჩეული მომენტი პროფესიაში. თუ გახსენდება. სხვათაშორის ეს პანდემია ყველასთვის როგორი მძიმე, ყველასთვის, ყველა სფეროში, მაგრამ ცოტა როგონია, რომ აი იმაშიც კი რომ გაიხედო, რომ არაფერი არ ჩანს, რა ქვია. უიმედობისში? ხო, დურბინში. დურბინში, ხო, აი შორსაც კი არ ჩანდა. რაღაცა იყო ეს მომენტები, ხო? და ჩემ და გასაკვირვად 20-20-ში რუსთაველის თეატრში. არა კლუბში არის, რუსთაველის თეატრში ჩემი შემოქმედებითი საღამო შედგა. ანუ აი წარმოუდგენელი ბედნიერება, ეხა მეტი რა უნდა იყოს რუსთაველის მისი აღმატებულება რუსთაველის თეატრი. ეს ერთი და იქვე უმნიშვნელოვანესი პროექტი, რომლის
ავტორი და რეჟისორი გახლავთ შეი მეგობარი უნიჭერესი ბაკურ ბაკურაძე, დაიწყო იმეცე ავტოგრაფი. აი ჩემი შეყვარებულია ეს პროექტი. შეყვარებული ვარ მასში. განსაკუთრებული პროექტია, განსაკუთრებული ადამიანების გაერთიანება. მახარებ ძალიან, რომ საზოგადოებისგან იმხელა სიყვარული მოდის. საზოგადოებისგან ძალიან დიდი სიყვარული მოდის შენს მიმართ, ქეთი, შენი ნამუშევრების მიმართ და კიდევ ერთხელ უნდა აღნიშნო შენი აურის მიმართ, რომელსაც ახლა ჩვენ გვგრძნობთ ნათლად და ძალიან გვახარებს. მეუღმესი მადლობა. თუმცა შოუ ბიზნესი რა მდგომარეობაშია დღეს? ახლა გადავინაცვლოთ კიდე იმ გამოწვევებზე, მიმართულებებზე ბიზნეს კუთხით, ქალების ნარატივში ვართ, რომელიც ხდება დღეს საქართველოში და რა სჭირდება კიდევ მეტი განვითარებისთვის, მეტი პოპულარიზაციისთვის საერთაშორისო ბაზარზე, მეტი ფულადი გამომუშავებისთვის თუნდაც. კი ბატონო. Ну, ზოგადად ეს პატარა ქვეყნების მახასიათებელი არის, როდესაც არეალი არ არის და მასშტაბი რაღაცა გონია, რომ ერთ წრეზე ტრიალებ და დიდადაც არაფერი არ ხდება, თუმცა მასეც არ არის. ასეც არ არის. თუნდაც აი უახლოეს წარსულზე რო ვთქვა, რომ მოიხსნა ეს პანდემია, აღარ იყო როგორ ისე გააქტიურდნენ მომღერლები, ბენდები, შემსრულებლები, ინსტრუმენტალისტები, რომ აი მეგონა რომ აი ყველგან მუსიკა იყო, ყველგან დარბაში, გარეთ ქუჩაში, აი ყველგან ისე ამუშავდა, აი აქ ამ არეალში ჩვენ რაც შეგვიძლია, პრინციპში მეტნაკლებად კეთდება. რაც შეეხება შოუ და ბიზნესის ერთად თანხვედრას, მომგებიანი პროფესია რომ გახდეს. თუ ცოტა რთულია ჩვენთან, თუმცა არიან ჩვენთან ესეთი მუსიკოსები, ვინც ეს შეძლეს. ნამდვილად, რომ ეს ორი დამიქსეს ეს თემა. დამიქსეს და საერთაშორისო მასშტაბითაც გავიდნენ და რა თქმა უნდა ეს გადამდებია. სიკეთეს გადამდებია, წარმატებაც გადამდებია და ძალიან מחარებს თითოეული წარმატებული პროექტი. რა წარმატებულ პროექტებს ველოდებით 2023 წელს უკვე ჩამოთვალეთ? ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ მოსწავლე-ახალგაზრდობის ეროვნულ სასახლეში ქეთი გაბისიანის ჩართულობა, ძალიან საინტერესო პროექტით. ასევე საბავშვო სიმღერების კრებულსაც ველოდებით, თუმცა აი ის სურვილი, რომელიც აქამდე ამხელა წარმატების ფონზე ჯერ კიდევ ვერ განხორციელდა. ქეთი გაბისიანისთვის შინაგანად სურვილი არა მხოლოდ საზოგადოებისთვის, არამედ თვითონ ქეთი გაბისიანის სურვილი. რა იქნება მომავალში, სადაც გინდა რომ დაინახო საკუთარი თავი? Ну, მე მაინც ვფიქრობ, რომ ისე კლავ თეატრს არ ვიცი, რაღაც რაღაცნაირად ჩემს მუსიკას თეატრში ვხედავ. აი, არ ვიცი, თეატრის კედლებში, ასე ვთქვათ. მაინც ვფიქრობ ერთ რაღაც ცოტა განსხვავებულ კონცერტს 2023-ში. რა თქმა უნდა, ეხლა ყველაფერს არ ვიტყვი, თუმცა აი ქალების თემაა და ძალიან მართებული ეხა აქ ამის გაჟღერება. აქაც ბევრი ექსკლუზივით გაგონებული ქეთი, ძალიან დიდი. კიდე მაქვს ბევრი ექსკლუზივები, მაგრამ ნუ ეხლა ყველაფერს ეტაპობრივად იქიდან გამომდინარე, რომ აბსოლუტურად სრული პირობა უნდა დავიტოვო, რომ ხშირად გაერთიანდები ქალების ნარატივის არეალში. იმდენი სიახლით ხარ. იმდენი სიახლით ხარ, იმდენი საინტერესო პროექტი გაქვს და როგორ ახერხებ ამას და როგორ ასწრებ, ამაზეც უნდა ვისაუბროთ, იმიტომ რომ ამის რეგულირება კიდე ცალკე გამოწვევაა, ცხადია. რომ აუცილებლად უნდა ყველაფერს შედეგი სწორედ ნარატივით ახურიცხოთ. პროექტზე არაფერს არ ვამბობთ, 2023 წლის პროექტზე, რომელიც ქალებს უკავშირდება, თუ შეგვიძლია რაღაც მინიშნება დავტოვოთ. აი ეს მინიშნებაა, რომ აუცილებლად იქნება თეატრში, რომელ თეატრში არ ვიტყვი, ქალების და ქალების თემა და მხოლოდ ქალების ჩართულობა. ქალებს ვიხილავთ სცენაზე. ამ ქალებს შემდეგ უკვე მოვიწევთ ქალების ნარატივის სტუდიაში ქეთი გაბისიანთან ერთად. მე მინდა ვთქვა, რომ მრავალმხრივად აღმოჩენილი მყავხარ უკვე პროფესიაში, ძალიან დიდი ხანია. და ახლა ქალების ნარატივში კიდევ სხვა კუთხით დაგინახე, ეს არის ის ბიზნესი, ის საქმიანი ნაწილი, რომელიც მრავალფეროვნებას მიიღებს კიდევ საქმეში და სამუშაო პროცესში, რომელიც დარწმუნებული ვარ ძალიან შედეგიანი იქნება, როგორც სხვა დანარჩენი პროექტი, რომელთაც გაგვანებული ამ ხნის განმავლობაში. ქეთი, დაგვიტოვე ფრაზა, რომელთაც საკუთარ თავს სამხნევებ ხოლმე რთულ ვითარებაში. რას ეუბნები საკუთარ თავს ამ დროს? ბავშვობიდან ეს ფრაზა მქონდა აჩემებული, მოძრაობა და მხოლოდ მოძრაობა. აი, როცა ალარ უარ გაგდა, ხო, აი სულ თქვაც რომ გიჭირს და ყველაფერი, მაშინაც აი ქეთი, არა, უნდა იმოძრაო, უნდა იმოძრაო, იმიტომ რომ მოძრაობას მოაქვს აუცილებლად ის აქტივობები, სადაც გონია რომ არ დაგხვდება, ზუსტად იმ მოსახვევშია, ზუსტად ის რა ჩენგელოდება. ამიტომ ყოველთვის ჯობია და აუცილებელია მოძრაობა. ყველაზე საყვარელი კომპოზიცია გაქვს გამორჩეული? ვიცი რომ ყველა კომპოზიცია გიყვარს, ხადია, რომელიც შექმენია ხმის განმავლობაში. ა მე ჩემი? არა, მე უფრო ალბათ სხვის კომპოზიციებს ვიტყოდი. მაგალითად ჩიკორიას ფეინი არის ჩემი ერთ-ერთი გამორჩეული. ჩამონათვალი ძალიან ბუნებრივია.
აი ასეთ არაჩვეულებრივ მოძრაობაში, ნოტების ერთობლიობაში, არაჩვეულებრივ ჰარმონიაში ვასრულებთ დღევანდელ ნარატივს. უღმის მადლობა მომბრძანებისთვის და კალების ნარატივში გაერთიანებისთვის. ქეთი, ეს დიდი ხნის ოცნებაა გვიხდა. თუ აქაც შევხვდით. ამიერიდან უკვე ძალიან ხშირად უნდა დავიტოვეთ უკვე პირობა, რომ მოგვაწოდო ის მნიშვნელოვანი სიახლეები პროცესებში, რომელიც დაგვიტოვე ექსკლუზივად და კიდევ ერთხელ უღმის მადლობა ამდენი ექსკლუზივისთვის. არ ველოდებოდი ნამდვილად. ქეთი გაბისიანი, არაჩვეულებრივი კომპოზიტორი, კალების ნარატივის მეგობარი უკვე, რომელიც დაგვირდა რომ ძალიან ხშირად იქნება სიახლეებით და ფაქტია სახეზე უკვე შედეგად რომ ძალიან ბევრი სიახლე უკვე გაგონებივრა თავის საქმეანი ცხოვრების განმავლობაში და კიდევ მრავალია წინ ცხადია ასევე საამაყო. სტუმრობდა ქალების ნარატივს.